და როგორ? კი ბატონო, ძალიან კარგი. რა ცუდად ვიყავი? კი ბატონო, მიიღეთ ენერგია. მეორედ ვარ უკვე თქვენს ლაივში და ბევრი და ბევრი სჭირდება ასეთი ლაივები ხალხს, ძალიან დიდი მადლობაო, მეც მადლობა სასიამოვნო SMS-ისთვის. ცრემლები წამომივიდაო. თქვენც ასე გააკეთეთ, წარმოიდგინეთ, რომ ყოველი ჩასუნთქვისას შემოდის თქვენში ოქროსფერი ღვთიური ენერგია და ამოსუნთქვისას გამოდის ყველაფერი ის, რაც გიშლით ხელს, რომ იყოთ უფრო კარგად, უფრო ჰარმონიულად, უფრო მშვიდად, უფრო ლაღად. საღამო მშვიდობისა. Здравствуйте.